მე როგორც ამ რეგიონში დაბადებული და გაზრდილი ადამიანი, კარგად ვიცი თუ რა პრობლემები აწუხებს. აქ ცხოვრობ ადამიანებს პირველი შე ეს არის კორუფცია, ის კორუფციული სქემები, რომლის წყალობით ადგილობრივი ფეოდალების ოჯახის წევრები მდიდრდებიან, ასევე არის უამრავი ყოფითი პრობლემა, ეს არის სასმელი წყლის პრობლემა, რომელიც უამრავ სოფელს აწუხებს, ასევე არის ნეპოტიზმი, ახალგაზრდები ამ რეგიონში ვერ რჩებიან, რადგან ისინი ვერ პოულობენ სამსახურს, რადგან მათ წინასწარ ხვდებათ ჩაწყობილი საქმეები, ჩაწყობილი სამსახურები, რომელიც ეს არის რუსული სტილით გაკეთებული საქმე, რომელსაც რუსეთის მსახური ხელისუფლება ემსახურება. მე არ მგონია რომ დაგვიანებულია ჩვენ ძლიერი საქართველოს ნომერი 9 ვაპირებთ რომ სამცხე ჯავახეთში თითოეულ სოფელში თითოეულ ოჯახში შევიდეთ. ვესაუბროთ ადამიანებს იმაზე თუ რას უპირდებით, განსხვავებით ბიძინა ივანიშვილისგან, რომელიც აქ იმყოფებოდა რამოდენიმე დღის წინ და კოლბით იყო ჩამოსული. ჩვენ ვესაუბრებით მომავალზე, ვესაუბრებით იმაზე რომ შევქმნით 200,000 სამუშაო ადგილს, განვახორციელებთ მეგაპროექტებს, პენსიონერებს ექნებათ 1000-ლარიანი პენსია, ახალგაზრდებს ექნებათ ანაზღაურებადი სტაჟირება და რაც მთავარია, ჩვენი ქვეყანა გახდება ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი. ცვლილებების დრო დადგა და ცვლილებები არა უბრალოდ იმიტომ, რომ ძველი და არსებული ცუდია, არამედ იმისთვის, რომ ის კი ცუდია, ის კი მატყუ არაა და მან არაერთგზის დაამტკიცა ქართულოცნებას გულისხმობ ცხადია და ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელიც რამოდენიმე დღის წინ აი აქედან პედასტალიდან და შუშის ასე ვთქვათ ბრონირებული კაბინიდან ესაუბრებოდა კლავ მოსახლეობას, რომ ის ტყუილები აღარ მუშაობს, რომლებსაც ისინი საზოგადოებას ესაუბრებოდნენ. აქ ჩვენ გავაჩინეთ ძალიან ძლიერი არჩევანის შესაძლებლობა ჩვენი კოალიციის სახით, სადაც არ არიან პოლიტიკური ძალები, რომლებიც წარსულში ხელისუფლებაში ყოფნის სიმძიმით არიან დამძიმებული. ზოგადად ოპოზიციაში არის სერიოზული არჩევანი. ჩვენ რა თქმა უნდა განწყობა და განცდა გვაქვს, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ თავარი არჩევანი ამ არჩევნებზე და ჩვენ უნდა დავაზღვიოთ ყოფილი ხელისუფლების დაბრუნების შიშით და არსებული ხელისუფლების გასტუმრების აუცილებლობაშიც ჩვენ უნდა დავარწმუნოთ ჩვენი აქტიურობით საზოგადოება. მარტო ახალციხეში 17% მოსახლეობის არის სოციალურად დაუცველი. უბრალოდ წარმოუდგენელია, რომ ასეთ პირობებში ღირსეულ ცხოვრებაზე ვისაუბროთ. ჩვენ მომზადებთ, როგორც აზერბაიჯანულ ენაზე მომზადებული გვაქვს, უკვე ისე სომხურ ენაზე ჩვენს აი ამ თავარ დაპირებებს და ამით ვაპირებთ, რომ მივიდეთ აქ განსაკუთრებით სომხურ მოსახლეობასთან. ვაპირებთ ასევე უკვე ჩვენ ნასაუბრები ვართ რაც შეეხება რელიგიურ უმცირესობებთან, ამ შემთხვევაში მუსლიმ მოსახლეობასთან. ადიგენში წინა შეხვედრაზე, წინა დღეებში როცა ვიყავით ჩამოსული, დავგეგმეთ გარკვეული შეხვედრები იმ სოფლებშიც კი, სადაც არასოდეს პოლიტიკოსები არ მისულან და ძალიან აქტიურად ვაპირებთ ამ მიმართულებით თანამშრომლობას, იმიტომ რომ ევროპულ სტანდარტზე როცა ვლაპარაკობთ, ევროპული სტანდარტი ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქე არის თანასწორი უფლებების მქონე და პოლიტიკურ ცხოვრებაშიც ჩვენ გვინდა, რომ ეს ხალხი იყოს თანაბარად ჩართული, ეს ხალხი ფლობდეს ქართულ ენას, სახელმწიფო ენას იმ დონეზე, რომ მათ ქონდეთ სრულფასოვანი მონაწილეობის შესაძლებლობა და არა ისე, რომ წინასაარჩევნო პერიოდში ჩამოუვლის ხელისუფლება და ეტყვის, რომ ამ სოფლის ხმები მემჭირდება, ამ რეგიონის ხმები მემჭირდება. ჩვენ როგორც ხმების ბეღელს ისე არ უყურებთ. ჩვენ ამ რეგიონს და მასში მცხოვრებ ეთნიკურ თუ რელიგიურ უმცირესობებს უყურებთ, როგორც ჩვენს აქტიურ თანამოქალაქეებს, რომელთა კეთილგანწყოფა და მხარდაჭერის მოპოვება გვჭირდება აბსოლუტურად წრფელი ურთიერთობით და იმ ჩვენი საპროგრამო ხედვების გაცნობით, რომელსაც ვაპირებთ აქტიურად ამ ტურშიც და შემდეგშიც. საჩერდ დაგვარი გიხარით თქვენ და სტატუსი. ფიქრია ჩიხრაძე, მე წარმოვადგენ ძლიერ საქართველოში პოლიტიკურ გაერთიანება ლელოს და ლელოს პოლიტიკური საბჭოს წევრი გახლავართ.